მოგესალმებით, მეგობრებო. როგორ ხართ აბა? მოვედი ისე თქვენამდე, ასშობით. დღეს მინდა ერთი პატარა ინფორმაციული ვიდეო გადავიღო და შემოგთავაზოთ. მაგალითად, ახლა მე ვკითხულობდი ჩემი მარიამის ეს საყვარელი ციგნაკი გვაქვს და მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ და გირჩიოთ ესეთი საყვარელი ციგნაკი გააკეთოთ. ჩვენ დავდივართ გაგუაში, მარიამის პედიატრი არის ნინო კამკამიძე და მან შემოგთავაზა და გვაჩუქა ესეთი ციგნი, სადაც აღბეჭდილია მარიამის თითოეული დეტალი, ფაქტორია ექიმი, მშობლები ვინ არის, მისამართი, მშობლების ტელეფონის ნომერი და აქ ექიმის ტელეფონის ნომერის წერია. აქ არის ესეთი ანამნეზი, სადაც წერია მარიამი რამდენ თვეზე და რამდენ დღეზე გაჩნდა, როგორი მშობიარობით გაჩნდა, საკეთს როკეთა იყო თუ ფიზიოლოგიური, რამდენი დაიბადა წონით, სიგრძე რამდენი იყო და თავის გარშემოძერილობა, აი ესეთი ინფორმაცია გვაქვს ჩაწერილი. აქ ჩვენს ექიმს აქვს ესეთი დაბეჭდილი სხვადასხვა ინფორმაციები სასარგებლო, როგორც დედისთვის, ასევე ბავშვისთვის რა გამოგვადგება და როგორ უნდა მოვიქცეთ, ახალშობილს როგორ უნდა მოვექცეთ, თითოეული დეტალი აღბეჭდილი. მაგრამ ანუ რაც მინდა რომ გაგიზიაროთ და გითხრათ ამ ვიდეოს, მთავარი არის ის, რომ მინდა თქვენ გააკეთოთ, თუ რა თქმა უნდა გაგუაში არ დადიხართ, ეს ციგნაკი არ მოგცეთ თქვენმა პედიატრმა, მინდა რომ თქვენ გააკეთოთ ესეთი საყვარლობა ციგნაკი. იყიდოთ რამე ლამაზი ბლოკნოტი, სადაც ჩაწერთ ზუსტად იგივენაირად გააკეთებთ. მაგალითად, აქ არის ესეთი ვიზიტი ორი კვირის ასაკში, ანუ პირველად ბავშვი გადამოწილდება ორი კვირის ასაკში, ანუ სიკვითლე აქვს, არა აქვს, სხვადასხვა მდგომარეობას ამოწმებენ, ასევე მასა როგორი ნამატი აქვს ამ ორი კვირის მანძილზე და ასე შემდეგ. შემდეგ უკვე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ვიზიტი პირველი ერთი თვის ბოლოს, სადაც ანუ აი აქ წერია ვიზიტი 4 კვირის ასაკში, აი აქ მაღლა წერია ესე და შემდეგ უკვე რომ რიცხვია ზუსტად რამდენი ხნის არის ბავშვი, მე მაგალითად 4 თვის და 4 დღის მყავდა მიყვანილი. ჩავწერეთ მასა რამდენი იყო, სიგრძე რამდენი ქონდა, სიმაღლე, ანუ თავის გარშემოწერილობა და ყიფლი ბანდი, ეს ყველაფერი აი აქ ჩავწერეთ. თქვენც გააკეთეთ ესეთი გრაფა, სადაც ამ მონაცემებს ჩაწერთ. ასევე მე მაგალითად აქ ჩემთვის ვიტამინები დამინიშნა პედიატრმა და აი აქ ესე თქვენც აქ ჩააწერინეთ და ასევე არის ესეთი გრაფა. წუთი მშობლების კითხვები, მაგალითად, მთელი სანამ თვის ბოლო მოვა და ექიმთან წაიყვანთ თქვენს პატარას, ხო გაქვთ ხოლმე რაღაც კითხვები, რაც შეიძლება ექიმთან ვიზიტის დროს ეს ყველაფერი დაგავიწყდეს და იყოს ამავდროულად მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, შეიძლება მე პედიატრს აურეკოთ და ვკითხოთ, მაგრამ უფრო სწრაფად რომ მოიღოთ ეს ინფორმაცია, აქ ესეთი გვერდის ბოლოში თქვენს გააკეთეთ ესეთი გრაფა და დაწერეთ მაგალითად ამ ერთთვის მანძილზე და რა კითხვებიც გექნებათ, ჩამოწერეთ ხოლმე და რა მიხვალთ, მე ექიმს მიაწვდით ამ ციგნს, ნახავს წინათოში რა წონა იყო, რა სიმაღლე იყო და რო გაზომავთ უკვე ახალ მონაცემებს, რამდენი მოიმატა თავის გარშემოწერილობა, როგორ მოემატა მასა, როგორ მოემატა სიგრძე, როგორ მოემატა, ამით უფრო რო არ დაგავიწყდეთ ექიმს, რა თქმა უნდა, არ ამახსოვრება, იმიტომ რომ პედიატრებს ყოველას ძალიან ბევრი ბავშვები ყავს და ესე პირად არ ეცოდინება და შეიძლება ზუსტად გრამების და იმით ვერ დაიმახსოვროთ თქვენს და ამიტომ გირჩევთ ესეთი ის გააკეთოთ ჩანაწერები. აი ესე გვაქვს მთელი თვეების მანძილზე ჩვენ ჩანაწერები და თან ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ გაიზრდება თქვენი პატარა და აჩუქებთ ესეთ თავის ციგნაკს, წარმოიდგენია როგორ გაუხარდება, სადაც იქნება თავისი პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ერთი წლის ჩანაწერები და ინფორმაცია, რომელიც მას შეეხება. მე მაგალითად ეს ციგნაკი რომ მქონდა და ძალიან გამიხარდებოდა და ძალიან ისეთი ემოციური ვიქნებოდი ჩემი ესეთი დღიური დავარქვათ. გარდა ამისა, მე მაგალითად მაქვს მარიამისთვის გადაღებული სურათები. ერთი თვის რამხელა იყო, ანუ უფრო სწორად რო გაჩნდა ხო, მაქვს იმას ჩაუკრავ აქ პირველი იმაზე, მე ერთი თვის გრაფა, სადაც გვაქვს ერთი თვის რამხელა იყო სურათები, ხო მაქვს იქ დროხვარი მითითებული და იმებს დაუბეჭდავ და მინდა რომ ჩავკრა აქ ყველა და რომ ფაქტიურად ყველაზე მნიშვნელოვანი ბლოკნოტი იქნება თავის ცხოვრებაში და ყველაზე მნიშვნელოვანი დღიური იქნება მარიამისთვის, როცა გადავცემ ამას და
ვაპირებ რომ ამ დღეურს ამ სურათებს რა ჩავაკრავა ჩუქო ეს დღეური უკვე კარგად უფრო გაიზრდება შემდეგ და უფრო მეტად გაუხარდება ჩემი აზრით. მოკლედ აი ესეთი ინფორმაციის გაზიარება მომინდა თქვენთვის. ვიცი რომ ძალიან ბევრს გექნებათ ესეთი რაღაცა ჩანაწერები და ინფორმაციები ჩანიშნული, მაგრამ შეიძლება ზოგმა ვერ იფიქროს, ვერ მოიფიქროს და ამიტომ რაღაცა გამეზიარებინა ეს ყველაფერი. გარდა ამისა, ვაპირებ ამ ბლოგნოტში კიდე ჩავდო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნივთი, რომელიც მე თვითონ გავუკეთე, ხელნაკეთია. ხა მოვიტანე და გაჩვენებთ რა. მოვიტანე მეგობრებო, გაჩვენებთ ხა ჩემი გაკეთებულია. არის ესეთი გამოწერილები, მაგრამ მინდოდა რომ ჩემით გამაკეთებინა და ხელნაკეთი უფრო მნიშვნელოვანი იქნება ჩემი პატარასთვის დარწმუნებული ვარ. აი ესეთი ანაბეჭდები მაქვს. ჩემი პატარასი, როცა იყო 2 თვის, აი ესეთი ანაბეჭდი გავუკეთე ჩემი და გასწავლით ეს როგორ გააკეთოთ. ესე იგი, სასურველი იქნება, რომ ანტიბაქტერიული იყოს ეს თქვენი თუცაცხი და ყველაზე მკვეთრი იყოს. და წაუსვათ ფეხის გულზე და ხელის გულზე და აი ესეთი ანაბეჭდი გადაიტანოთ ხელით. რა თქმა უნდა, შემდეგ კარგად ჩამობანეთ ბავშვს ის თუცაცხი, რომ არ დარჩეს და ალერგია არ გამოიწვიოს. აი, ესეთი საყვარლობა გამოვიდა. შემდეგ ეს თაბახის ფურცელი დავაკარია ესეთი ფერადი ისინი რო არის, დასაწებებლები კი გეცოდინებათ და შემდეგ გარედან ესე გავაფორმე. და გამოვიდა ესეთი. ეხლა მოქვს მაღლა იქ და კიდული და მინდა რომ შემდეგ ესეც აქ ჩავაკრა, რომ ესეთი მნიშვნელოვანი რაღაცები შევუნახო ჩემ პატარას. ასევე მაქვს ბევრი ნივთი შენახული მარიამის. და ახლა მოვიტან და იმ ნივთებსაც გაჩვენებთ. გაჩვენებთ კიდე რაები შევუნახე მარიამს, ყუთში მაქვს ჩაწყობილი და მინდა რომ გაჩვენოთ თქვენს და თქვენ თავცებულად შევუნახეთ ესეთი წვრილმანები და მნიშვნელოვანი დეტალები თქვენს პატარებს. აქ მაქვს შენახული მარიამის მარიამზე ვარცხლავთ რომ ვიყავი პირველი ტესტი რაც გავიკეთე. კიდე მოქვს შენახული მარიამის ჭიპლარი რაც მოსწრა. და აქ მოქვს კიდევ ესე იგი პირველი ეხოს ფოტო. აქ წერს და არც ჩანს, იმიტომ რომ პირველი ეხოს ფოტოა. და კიდე არის შემდეგი ესეთი შემდეგი ეხოს სურათი. ეს არის თავი, აქ ტანი, ეს ხილები და პატუკა მარიამი. ეს გვაქვს. კიდე არის შემდეგი ესეთი ეხოს ფოტო ლოყებასი. ლოყები ცხვირი და თვალები ჩანს აქ. ესეთი ფოტო მოქვს კიდე შენახული და ბოლოსკენ უკვე რაც გადავუღეთ. გვაქვს ფერადები აქ დისკზე, გვაქვს შენახული მარიამის 3D ფოტოები და ეს ფოტოები მაქვს გამობეჭდილი. და აი ესეთი აქ არის, კარგად არ ჩანდა თავიდან ეს ცხვირუკა, ცხვირი ლოყები, პირი, აქ ხელებს იფარებს, აქ ცხვირი ჩანს მარტო. აბა კიდე ფერები გვაქვს. ქალბატონის. Ну, მოკლედ, კარგად არ ჩანდა, იმიტომ რომ სუხელებს იფარებ და მაგრამ რაც ჩანდა და როგორც იყო, ამობეჭდე ფერადად. აი ის ცხვირუკა დუჩები, ცხვირი, აქ ხელის ფსიფარებს აქვს. ეს ცხვირი და პირი, მოკლედ ესენი მაქვს. შენახული და თქვენ საოცრებლად შეუნახეთ თქვენს პატუკებს და დაუბეჭდეთ ესენი. კიდე მაქვს შენახული მარიამის პირველი სამაჯური, რაც გაუკეთეს ესეთი ვარდისფერის სამშობიაროში, რაც ეკეთა ხელზე ქალბატონს. აქ აწერია რამდენი დაიბადა. ჩემი გვარი აწერია, გოგორო ჰაეკა წერია, რომელ დღეს და რომელ თვეს დაიბადა და აქ უკვე შიგნით აწერია, რომელ საათზე დაიბადა. 11 საათი და 3 წუთი. 11 მაისს დაიბადა 11 საათზე ქალბატონი. ესე მაქვს ეს მნიშვნელოვანი ყველაფერი შენახული. კიდე მაქვს ნორმალი სამყუთში არ მიდევს, ცალკე მაქვს პირველი ბოდე ვარდისფერი რაც ეცვა, იმასაც სამყუთში ჩაუდებ აუცილებლად და მინდა რომ ეს ყველაფერი შევუნახო.
და მე 18 წელს რო გახდება ვაჩუკა და დარწმუნებული ვარ გავხარდება და თქვენს გირჩევთ და დარწმუნებული ვარ ბევრი უნახავთ ეს რაღაც მნიშვნელოვან დეტალებს თქვენს პაწუკებს და მოკლედ ვინც არ დაფიქრებულ ხართ ამ თემაზე ეს ვიდეო გადავიღემთვის რომ რაღაცა ეს სტიმული მივცე იმედაც რომ გააკეთონ ეს საყვარლობა საჩუქარი და ყველაზე ესე იგი მთელი ცხოვრების მანძილზე ყველაზე მნიშვნელოვანი საჩუქარი იქნება ჩვენი პატარებისთვის რასაც ვაჩუქებს და რაც გუჩუქნია მოკლედ და ესე ჩემკარგებო ეს იყო ჩემი ვიდეო იმედი რამდენიმეს წაგახალისებთ ეს ჩემი ვიდეო და არ დაგეზარებათ ამ ნივთების შეგროვება და მოკლედ გემშვიდობებით ეხლა მადლობა რომ იყურეთ მადლობა რომ ხარ ჩემი გამომწერი და თუ ჯერ კიდევ არ გამოგიწერია ჩემი არხი გამოიწერე მადლობა შენ ამისთვის გპირდები ბევრ საინტერესო ვიდეოს და მოკლედ დაბა დროებით მეგობრებო.